იმდენი გამოცდა უნდა ამთავრობას, იმდენად უნამუსოები და არა ადამიანები არიან ესენი. სპეციალურად აკეთებენ დღეს ამ დიდგორაზე, უნდა ჩემი შვილის საფლავზე რომ იცეკონ. დღეს თუ იცეკვებს თემირლანის დედა ავა იმ სცენაზე და გადაწვავს თავის თავს. თუ იმ სცენაზე ავა პირველი მე ვიქნები. დღეს პანკისობა არ არის, ჩვენ არ გვილხენს. ჩვენ დღეს ვგლოვობთ თემირლანს. ჯერ პასუხი გაგცენ ამ ხელისუფლებამ და მერე იპანკისონ. მეც ვიცი ცხოვრება გრძელდება. დღეს კიდე არ იქნება პანკისობა. ჩემი სიკვდილის სანახავად ხართ მოსულები არა? თორე არც ერთი ქისტი არ ამოვა. არც იქნება დონგარმული ჩემი შვილის საფლავზე თქვენი ამიცები. დღეს თუ იქნება ჩემი სიკვდილი იქნება იმ სცენაზე. დაიდო. ტანკისობა არ არის, ჩვენ არ გვილხინს დღეს. ჩვენ თუ გირხით, ჩვენ არ გვილხინს. კოჩი როგორ უნდა და? იუთია ჰაკეი კენი ცაყავო ვეც მუძლი არდო უბახმე ხუნა ბალხოთ ხუთბერ და ხაზო ის მიხიეს მაგრამ ბახთმ დრცებიც ე თუდი ჰაკეი კენი რო აქცია ია რო თობითმ ცები შანტაჟით მოყავთ ბაღის თანამშრომლები ამ უნამუსოებს ამ გროშებზე კიდე აშანტაჟებენ 100 ნახევარი 200 ხელფასები აქვს იმაზე კიდე აშანტაჟებენ ეს სადისტები ესენი არა ადამიანები, არც არ ცხვენიათ. იციან რომ არავინ არ გამოვა ბაღის თანამშრომლებს აშანტაჟებენ სკოლის მასწავლებლებს და ისე გამოხავთ. მე ვინ დაკპატიჟოთ მე? ვინ კპატიჟოთ? ბანკისობა всё, დაიშალა ბანკისობა. აღარ არის. თქვენ თუ გილხის ჩვენ არ გილხის. დღეს ჩვენ მათო თქვენ არ ახართ ბანკში ჩვენ თავად. მე ბანკისობა ჩვენია. თავრობამ იმდენი გააკეთა ორი კვირა ჩემი შვილი შიმშილობს და პარლამენტის წინ ზის. ჩვენ ყოველდღე სამძივარს ვღებულობთ, სადაც ჩემი შვილიშვილი მარხია, იქ ზუსტად ამოვიდნენ და იქ უნდა გააკეთონ ტაშფანდური. ეს ჩემთვის მიუღებელია და ჩემს თავს დავდებ აქ და არ მივაღებინებ. ჩემს თავს ჩვენ ყველანი დაგხოცეს იმ ღამეს. ჩვენ ლანდები ვართ, შვილო ლანდები. დამცხრილეთ როგორც ჩვენია. ღამის შემოპარებაც არ გიძახეთ. მზადა ვარ დღეს მე ფიცი დავდე, მე დღეს ცოცხალი არ წავალ, დღეს არ ჩატარდება პანკისობა. თუ ჩამცხრილავ, თუ მომკლავთ კი ბატონო, მე მზადა ვარ სიკვდილისთვის. გახსნას, გახსენით თქვენ როგორც ჩვენია ჩემი სიკვდილი. გახსენით ესე და მე სიცხვილით დღეს აქ მომსვლელი არ ვიყავი თუ ოდნავ რამეში ჩემი შვილი ტყუოდეს რამეში. რის გულისთვის მომიკალით შვილი, რის გულისთვის? გამეცით პასუხები შინაგან საქმეთა სამინისტრო იოს. ოყოლი? იადო. აჰა. ჩვენ მაინც ოცხლები არა ვართ, ჩვენ მაინც გუდრები ვართ და გილიყო 9 თვის მერე რატო ეძებენ ახლა რომ რაღაცა ბრალდება წაუყენონ სიკვდილის მერე 9 თვის მერე სასაიდან და მე თუ გილხით მე არ მიდის დადი არავის არ დაუპატიჟებ ხა ბანკი არ ზეიმობ ხოლმე ჩვენ თანა ვართ სულთა და დიდი მადლობა ეგ არის ფარტი სტადიონი ეგ დადეგით რატომ მოხვედით აქ ჩემ შვილის ძვლებზე გინდათი თამაშოთ არაქ ხვენიათ თქვენი ზმიერ დახვრეტილი ძინარი ბაუში აქედან 2 მეტროშია ცეუს სამარავში ცეუს თქვენ აქ ტრანსპორტ და საზეიმოთ მოხვედით ჩემ ძვლებზე და ჩემ სიცხე გინდათი თამაშოთ ნუ თუთან კარგეთ ადამიანობა მართლა? თუ იმდენი ადამიანობა გაქვთ და თუ იმდენი ხალხი არ დაბიდეგით გვერდში დაისაჯონ ის ნაზირლები. დაისაჯონ ის ნაზირლები მას დაბასვენონ და ჩემი შვილის საფლავს დაასვენონ და საქართველოს დაისვენონ.
ყველა პედაგოგი, ბაღის მასწავლებლები, სკოლის მასწავლებლები, ყველა არის იზოლებით გამოყვანილი სამსახურიდან დათხოვნის შიშით. ყველა მასწავლებელი, ის კი არა ჩემს მეუღლესაც მეუგზავნეს ბაღის მასწავლებელია და უნდა გამოსულიყო. ამათ სირცხვილი დაკარგეს, ამათ ნამუსი დაკარგეს, ესენი ადამიანები არ არიან. თქვენ კარგად იცით ეს ბარგება არ გინდა, თქვენ ყველა ერთნაირი ხართ. თქვენ ყველა ერთნაირი ხართ. თქვენ ივანიშვილების მაგნაძირალის მონები ხართ თქვენ. ხო, ცოტა მე შევარაცხოფა თუ მივაყალე მე ბოდიშიც მოვიხადე. ადამიანი თავის თავზე უნდა იფიქროს მე სისხლი მეკეტება თავში. ვიცი მე სისხლი. ხო. და თუ მივაყალე შევარაცხოფა მე ბოდიშიც მოვიხადე. რო გამოდიოდი იქ ეკია. აუ ხო ზეუბო. ნამდვილად მეტყვი არის რა ვიცი რომელიც ესე სიმღერის გარეშე და გამონის გარეშე ვიცი აქ ამობა მე მგონი არა ადამიანად მიმაჩნია მე უბრალოდ ეხლა უშოსება დამირკეს მარტო წამოდია და იმას მოდიშ გიხდით ანუ არ აპირებთ არც სიმღერას არც არა არავით არ შემთხვევაში პროტესტის ნიშნა არის დია გამონდელი პანკისობა ფაქტობრივად აღარ შედგება არ ვიცით ვინ არის წინ ბავშვებიდგანან უკან პოლიცია მაგრამ ფაქტობრივად დააჯახა არ დაათხათ ფაქტობრივად დააჯახა ბავშვებს მანქანა იმის მიუხედავად რომ დიდი რაოდენობით პოლიცია მობილიზებული მე არც ვიცოდი აქ თუ პანკისობა ტარდებოდა დაგვირეკეს ახმედიდან ხვალ პანკისობაზე თუ არ წამოხვალ სამსახურს დატოვებთო ყველა გაგვაფრთხილა სასტიკად აი ამ ახმედის მუნიციპალიტეტიდან ბაღის გაერთიანების უფროსმა მისთან დარეკა გამგესთან და რა თქვა აუცილებლად უნდა წამოხვიდეთო პანკისობაზე. ჩემი თანამშრომლები არ ამნახეთ ეს. არც მასწავლებლები. არა. არც მასწავლებლები, არც ერთი არ მოვიდა დღეს რწმუნებულ სოფლის რწმუნებულსაც ვერ ავხედავ დღეს არ მოსულა არც გამოცხადებულა დღეს. სანამ ეს სამართლიანობა არ იქნება, არც პანკისობა იქნება. სანამ თემილანის მკვლელობას პასუხი არ გაეცემა. სანამ არ დაიშჩებიან თემილანის მკვლელები. დღეს კი არა საერთოდ არ ჩატარდება პანკისობა. თუ ცოცხალი ვიქნა.